ბრიტყელის ტკივილი სურდო ცემინება თავის ტკივილის საერთო სისუსტე სიცხე ამ სეზონზე მსგავსი სიმპტომები არავისთვის უცხო არ არის კორონავირუსის პარალელურად გააქტიურებულია რინოვირუსები ჩვენ სტუმარია ნიუ ჰოსპიტალსის ოტორინოლარინგოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბერდია ბერძე მასთან ერთად ასევე ვისაუბრებთ როგორ უნდა გაუმკლავდეთ ხმის ჩახლე ჩვენს და რას ნიშნავს ეს მოგესალმებით ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურებულია ნამდვილად ჩვენს გარშემოც უამრავი რინოვირუსის ერთ-ერთი გადაიტანა ერთ-ერთი სხვერპლი გახლავართ აქ. მოდით რინოვირუსებზე საუბრით დავიწყოთ ბატონო ბერდია, მაინც ინტერესი მაღალია, ხო და კი ერთადერთი გამოსავალი არის რომ გავასხვაოთ ის კორონავირუსისგან, ჩავიტაროთ ტესტი რა თქმა უნდა. მე უარყოფით რომ არის კორონავირუსი ცოტაფშით და ვითომ ფაქტით, თუმცა ის ვირუსი რომელიც წელს ცირკულირებდა, ძალიან ძლიერი ყელის ტკივილი ახასიათებს და ინტენსიური ცხვირიდან სიცხის გამოსვლა, ხო, შესაბამისად საყურადღებო მაინც არის, რა რეკომენდაციები გავცეთ. მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. თვითონ სეზონიდან გამომდინარე ყოველწლიურად ამ პერიოდში ხდება ხოლმე გააქტიურება ყველანაირი ვირუსების, განსაკუთრებით ისეთების, რომელიც ერჩის ზედა სასუნთქი სისტემების ორგანოებს. შესაბამისად, წლევანდელი წელიც არ არის გამონაკლისი და თქვენ თქმის არ იყოს არსებულ კორონავირუსთან ერთად უკვე გააქტიურდა ის ვირუსებიც, რომლებიც პრინციპში აქამდე ჩვეულებრივი იყო და რაღაც განსაკუთრებულ ყურადღებას არ იპყრობდა, თუმცა სიმპტომებს ახლა განსაკუთრებულად და მსგავსებიდან გამომდინარე სიმპტომებისა უფრო ყურადღებით არის ჩვენი მოსახლეობა და ალბათ სწორიც არის. ერთადერთი დიაგნოსტიკა და განმასხვავებელი ფაქტორი არის ტესტირება. კი ბატონო, აი როგორ ვიქცევით ძლიერი ყელის ტკივილის დროს, იმიტომ რომ მე რაც ვიცი ჩივილები როგორც ამ ვირუსების დროს ამბობენ, რომ ერთი დღის მანძილზე ან ერთი დღის და ღამის მანძილზე ადამიანებს აქვთ ისეთ შეგრძნება, რომ ნერვებსაც ვერ ყლაპავენ, ხო? აი ასეთ დროს თქვათ ან სავლებები ან რა მეთოდებს მივმართოთ, რომ ეს მდგომარეობა შევამსუბუქოთ? რა თქმა უნდა, სიმპტომური მკურნალობა პირველ რიგში არ არის აუცილებელი, სიმპტომების გამოვლენისთანავე გავიქცეთ და ჩავეწეროთ ექიმთან ვიზიტზე. რაც ახსენეთ, ადგილობრივი მოქმედების საშუალებები ბევრი არის ბაზარზე, საწვნიაბები, სავლები, სახლის პირობებში იგივე გვირილის ნაყენი, არჩევანი დიდია. შესაბამისად, აქ მთავარი არის რომ დავაკვირდეთ სიმპტომების განვითარებას და საჭიროების შემთხვევაში უკვე ჩავრთოთ სპეციალისტებს. მსგავს ვირუსებს ხშირად ახლავს ხოლმე ხმის ჩახლე ჩვენც. უნდა მივაქციოთ თუ არა ამას ყურადღება, რაღაც ვირუსული ხმის ჩახლე ჩვენ როგორია ამ დროს? ხო, ესე დიფერენცირება ერთბაშად არ ხდება ვირუსულია თუ არავირუსული თუ ბაქტერიული, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომი არის ხმის ჩახლეჩა. მართალია, ამ ვირუსებს ახლავს და როგორც წესი ეს ხმის პრობლემა, ანუ ლარინგიტის სახით ვლინდება და როგორც წესი 7 მაქსიმუმ 10 დღის შემდეგ ეს პრობლემები თვითონ ლაგდება პრინციპში სიმპტომურ მკურნალობასთან ერთად. თუმცა, როდესაც ხმის ჩახლე გრძელდება 2 კვირაზე მეტ ხანს, აი მაშინ უკვე უნდა არის საყურადღებო. ფრთხილად უნდა ვიყოთ საყურადღებო და აუცილებლად უნდა მიმართოთ. აი მე მაინტერესებს რეკომენდაციები როგორია, იგივე თუნდაც სახლში დარჩენა ან პირბადით სიარული, ნუ ალბათ ეს ჩვეულებრივი ამბავია, თუმცა სხვა რა რეკომენდაციები გვაქვს იმისთვის, რომ სხვა ადამიანებსაც არ შეუქმნათ საფრთხე და მითუმეტეს კორონავირუსის პირობებში. ნუ პირველი რაც არის, აუცილებლად უნდა განვერიდოთ ყველას, ანუ იზოლაცია, რომ არ ვიყოთ გადამდებები სხვისთვის. დანარჩენი ჩვეულებრივი რეკომენდაციები, როგორც ყველა ვირუსული ინფექციის დროს, ჭარბი სითხის მიღება, სახში მოსვენებულ მდგომარეობაში ყოფნა და აუცილებლად კონტროლი ყოველდღურად იმ სიმპტომებისა, რომელიც გვაწუხებს. ხმის ჩახლე ჩვასთან ზმის პარალელურად კიდევ არის ხმის ცვლილება, ხო? შეიძლება არ იყოს ჩახლეჩილი, თუმცა რაღაც აი გაგუდული ისეთი ხმით ხოლობს, რომ გავიგეთ უკვე რა შეიძლება. გაგუდული რაღაც ეფექტს ქმნის. აი ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით, ეს ამბენად საშიში შეიძლება იყოს. ხო, მე რაც პრინციპში კვირა ნახევარი გავიდა, ხო? თითქმის 2 კვირა და ეს შეიძლება აქცია. აი რაღაც მცირედი ცვლილება ხმაში. ზოგადად თვითონ ხმის ცვლილება, ანუ სამედიცინო ტერმინი არის დისფონია, რომელიც მოიცავს როგორც ხმის ჩახლეჩვას, ასევე ჩვეული ხმის ტემბრის შეცვლას. შესაბამისად, იქაც იგივე პრინციპია. ორ კვირაზე მეტ ხანს თუ გრძელდება, მაშინ აუცილებელია დიაგნოსტირება, რატომ ხდება ეს. აი რა არის ეს დიაგნოსტირება, რას მოიცავს, როგორია და შესაბამისად რა დიაგნოზით გება ხოლმე, რასთან შეიძლება იყოს ეს პრობლემა კავშირში? ძალიან მარტივი უმტკივნეულო პროცედურა, ფიბროლარინგოსკოპია ქვია, დრეკადი კამერის საშუალებით ხდება ზედა სასუნთქი გზების დათვალიერება სახმო იოგებამდე და უკვე ვიზუალური კონტროლის შესაბამისად ექიმი სვავს დიაგნოზს. ხმის შეცვლის მიზეზი ძალიან ბევრი რამე შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს ალერგია, იგივე ვირუსი რაც ვისაუბრეთ,
თუმცა ასევე შეიძლება იყოს ახალწარმონაქმნები, როგორც კეთილთვისებიანი, ასევე ავთვისებიანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული დიაგნოსტირება, რომ მკურნალობა მოხდეს დროზე, ნაკლებად ინვაზიურად და პრაქტიკულად 100%-იანი გამოჯამრთელება. აი, რასთან არის ხოლმე კავშირში? ვინ არის რისკ ჯგუფი, თქვა? ასაკს აქვს მნიშვნელობა, არ ვიცი, სქესს თუ აქვს მნიშვნელობა ამ პრობლემების განვითარების კუთხით, ან თქვა რაღაც სხვა მიდრეკილებებს, რა კიდე რა უბიძგებს ადამიანს იმისკენ, რომ აუცილებლად წავიდეს ექიმთან? ზოგადად თუ საუბრობთ დისფონიაზე, ანუ ხმის ცვლილებაზე და ხმის ჩახლეჩვაზე, განურჩეულად ასაკისა და სქესისა ყველანი ბავშვებთანაც ეს პრობლემა შეიძლება ასე აღმოჩნდეს. ბავშვებში მით უმეტეს ლარინგიტი, იგივე ცრუკრუპი არის ამ ლარინგიტის გართულება, ესე ვთქვათ, მაგრამ როცა უკვე აი მახალ წარმონაქმნებზე მიდის საუბარი, აქ უკვე მამაკაცები დაუწინაურდით სამწუხაროდ სტატისტიკურად და უფრო ჩვენ ვართ მიდრეკილი ამ პათოლოგიის მიმართ. ეს ამასთან კავშირში არის თამბაქოს მოხმარებასთან თუნდაც, თუმცა პრინციპში აღარ არის სხვაობა ქალებსა და მამაკაცებს შორის თანამედროვე სამყაროში თამბაქოს მოხმარებაში. არა, ეს უბრალოდ ესე გენდერულად დეტერმინირებული პრობლემა არის და სამწუხაროდ მსგავსი პრობლემა ხშირად აწუხებთ ხოლმე იმ ადამიანებს, ვისაც აი ამ ხმის დაძაბვა უწევთ, ხშირად იქნებიან ეს მომღერლები, ტელეწამყვანები თუ ასე შემდეგ. აი ეს არის პროფესიული დაავადება, არის ერთ-ერთი დიაგნოზი და მომღერლის კვანძები არის ესეთ დიაგნოზი არის ცალკე გამოყოფილი და ძირითადად სამიზნე ჯგუფი არის თქვენ სხვათა შორის პედაგოგები, ლექტორები, მომღერლები, ვისაც ზედმეტად უწევთ ამ სახმო აპარატის გამოყენება და მე მაქვს კითხვა აცრასთან დაკავშირებით, რამდენად არის ქვეყანაში ამჯერად იმის საშუალება, რომ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა მივიღოთ, რამდენად ეფექტურია და რამდენად გაიზარდა მისი პოპულარობა COVID ვაქცინასთან ერთად, იმიტომ რომ უკვე გაჩნდა ეს პრაქტიკა და ბევრი ადამიანმაც გადალახა ეს ერთხელ. ყველასთვის ჯერ არ არის ხელმისაწვდომი. მე მაგალითად გუშინა ვიცერი. იმიტომ რომ ექიმი ბრძანდებით, ჩვენ ველოდებით ჟურნალისტები. ესე ვთქვათ, პირველ ხაზზე ვართ მედიკოსები და შესაბამისად ასეც არის საჭირო. პირველები ჩვენ ვართ, რომ ესე დავიცვათ მე ჩვენი პაციენტებიც. იცით რა არის? ხო, აცრის პოპულარობასთან დაკავშირებით ცოტა ისე არის, თუმცა ყოველწლიურად იმატებს თვით შეგნება, რომ რაღაც არის საშუალება, რითაც შეგვიძლია გარდა იმისა, რომ ჩვენი საკუთარ თავით დავიცვათ, ასევე ჩვენი ახლობლები და ჩვენი თანამოქალაქეები. შესაბამისად იწება, ჯერ მე პერსონალი იწება და მერე უკვე მიუყვებით ყველა სხვადასხვა. რომ დავუბრუნდეთ ჩვენს თემას, ხო, ეს ხმის ჩახლე, ჩვა რაღაც ხდება თუ არა ოპერაციული ჩარევები, ქირურგიული ჩარევები და იმ კურნალობა როგორია? Ну, პირველ რიგში, რომ დაიგეგმოს, რა თქმა უნდა, როგორც მედიკამენტოზურად შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება, ასევე ქირურგიულად, მაგრამ იმისთვის, რომ დავგეგმოთ რომელი მიმართულებით მივდივართ, ამისთვის ზუსტად ის ადრეული დიაგნოსტირებაა საჭირო. მედიკამენტოზურ მკურნალობას, რა თქმა უნდა, არის ასევე ბევრი საშუალებები ბაზარზე, რომელთაც ხდება დიაგნოზიდან გამომდინარე მკურნალობა, მაგრამ როცა უკვე დიაგნოსტირდება ახალ წარმონაქმნი, ეს ახალ კეთილთვისებიანი იქნება თუ ავთვისებიანი, აქ უკვე ქირურგიც ალტერნატივა არ არსებობს. აქ უკვე იგეგმება ოპერაცია და გამომდინარე იქიდან, რომ ადრეულ სტადიაში ხდება ამ ყველაფრის დიაგნოსტირება, შესაბამისად ჩარევებიც ძალიან მცირე ინვაზიური არის. ჩვენთან მაგალითად ჩვენ კლინიკაში ლაზერის საშუალებით ხდება ამ ქირურგიების განხორციელება და მიკროქირურგია არის პრაქტიკულად. ხანგრძლივობა არის 10-15 წუთი და პოსტოპერაციული პერიოდი პრაქტიკულად არ აქვს პაციენტს. უბრალოდ ერთადერთი შეზღუდვა არის, რომ ორი კვირის განმავლობაში უნდა დაზოგოს ხმა, რათა იქ შეხუცება სწორად წავიდეს. ძალიან კარგი. ხმის დაზოგვა ახსენეთ და ალბათ ეს არის გამოსავალი, თქვა, იგივე რისკ ჯგუფები, ვინც თქვენ ახსენეთ, მათთვის რომ არ მოხდეს გართულება, ხო? აი ამ ხრივ რა ვურჩიოთ, რა სახის რეკომენდაციებია იმისთვის, რომ თქვა არ დაგვჭირდეს საერთოდ ეს ყველაფერი? პირველ რეკომენდაციას, რასაც ვურჩევდი ყველას, აგრესიული გამღიზიანებლები უნდა მოვარიდოთ, როგორც არის თამბაქო, როგორც არის მაღალ ალკოჰოლური სასმელები, მაღალსპირტიანი სასმელები. აუცილებლად უნდა ვაკონტროლოთ ჰაერის ტენიანობა ხმის გარემოში. კი, განსაკუთრებით ღამის განმავლობაში, იმიტომ რომ დღეს ოქროს სტანდარტი არის პრინციპში იგივე ცხვირის დაავადებებისთვის და ზედა სასუნთქი გზებისთვის ჰაერის ტენიანობის შენარჩუნება. შესაბამისად ძალიან ცხარესაკვები ეს ყველაფერი მოქმედებს, იმიტომ რომ უჭნაწლავის პრობლემაც კი არის მაპროვოცირებელი სახმოიოგების ქრონიკული თუ მწვავე პათოლოგიის. ამიტომ ესეთი კომპლექსური მიდგომაა საჭირო.
გასაგებია 21 საუკუნეში ცხოვრობთ და ბევრი გამღიზიანებელია, თუმცა მინიმუმამდე უნდა დავიყვანოთ ეს გამღიზიანებლები. ასევე მაინც გვახასიათებს ეს საქართველოს ჯერ კიდევ რომ აი პრობლემა გაჩნდება, თუმალევე მოგვარდება, მე ვეჩვით რომ იხმაწამევი და რამდენიმე დღეში ამიდგება. ამან რამდენად არ უნდა გაგვათამამოს და თქვათ ის შემთხვევები რომ რამდენჯერმე წელიწადში მსგავსი რამ თუ ხდება და თავისით გვარდება, მე შეიძლება მივიდეთ უკვე ისეთ შედეგებამდე, როცა თავისით პრობლემა არის. კი, რა თქმა უნდა, აქ წლების განმავლობაში ერთხელ და ორჯერ როდესაც დაუშვათ თან გადავცივდებით და გრიპს და გრიპი დაგვემართება და ხმა ჩაგვეხუჩება და დაგვიბრუნდება, ეს არ არის რა თქმა უნდა რაღაც საგანგაშო. თუმცა წლის განმავლობაში თუ რამოდენიმეჯერ ხდება და უშათ ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, მერე ინტერვალი იზრდება, ხანგრძლივობა იზრდება, ეს უკვე რა თქმა უნდა ან ძირითადი როდის გვარს ნიშანი, როცა ხანგრძლივობა იზრდება, ხო თუ ეს ხდება, თუ ეს მიდის ორ კვირამდე, ანუ ან ორ კვირას როგორც კი გადაცდება არის საყურადღებო. და ბოლო კითხვა ვერ მოვასწარი რინოვირუსებზე, როცა საუბრობდით მაშინ. კითხვა სურდოს შემთხვევაში, ინტენსიური სურდო როცა არის და ესეც არის ძალიან შემაწუხებელი, ვთქვათ, არ ვიცი, ინგალაციები რა შეიძლება იყოს გამოსავალი, რომ ამ პრობლემას ადამიანმა სახის პირობებში მიხედოს? ესე აი ახსენეთ ჭარბი გამონადენი მხრიდან, რასაც რინორეა ქვია, რას ახასიათებს ზედა სასუნთქების ინფექციას, ხო? აქ პირველი და მთავარი არის აქტიურად რეცხვა ცხვირის ზღვის მექანიკურად, ანუ მექანიკურად უნდა მოხდეს აი მიგივე ბაქტერიის, ვირუსის, ალერგენების გამოდევნა ცხვირიდან, რაც ესეც ხელმისაწვდომია. რა გზებით თქვათ იგივე შეიძლება ეს იყოს? მარილიანი წყალი? არა, მარილიანი წყალი არ არის სასურველი, იმიტომ რომ აშრობს ლორწოვანს, უბრალო უნკანის წყალიც კი თუ სხვა საშუალება არ არის, კი. ფიზიოლოგიურ ხსნარს უწევენ ხოლმე? ფიზიოლოგიური ხსნარიც არის, ზღვის წყალი არის, დუშები არის, ცხვირის ბევრნაირი საშუალება, მაგრამ როდესაც არაფერზე ხელი არ მიგუწდება და უშვათ თუ ისეთ სიტუაციაში ვარ, ჩვეულებრივ უნკანის წყალიც და არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ თუ ხმა ჩაგვეხლიჩა ორი კვირის განმავლობაში გაგრძელდა, ეს აუცილებლად უნდა მიუმართოთ ექიმს. ძალიან დიდი მადლობა, ბევრი ნიშანდობლივი რეკომენდაცია მივიღეთ. ძალიან საინტერესო იყო ნამდვილად. ეს სეზონისთვის აქტუალური. დაგემშვიდობით. დიდი მადლობა.